პირველში გავიმეორებ რაც გუშინ თქვი რომ უნდა გამკაცდეს რეგულაციები და მეორე ნამდვილად ვფიქრობ რომ უნდა დაიწყოს ფართო დისკუსია არჩევნების გადადებასთან დაკავშირებით. პირველ რიგში რა თქმა უნდა ხელისუფლების ხელში არჩევნების გადადების საკითხი. მაგრამ ეხლა იმის დრო არ არის ვინ მისკენ გაიშვეს ხელს და ვინ იტყვის პირველი, ვინ იტყვის მეორე, ვინ იტყვის ერთი მეორეზე ვთქვათ ის უნდა და ვის არ უნდა არჩევნები, მაგრამ ფაქტია რომ იმდენად ძიმე ვითარებაა ქვეყანაში რომ პოლიტიკაც, არჩევნებიც, ყველაფერი გვაქვს ადამიანებისთვის. და თუ ჩვენ ადამიანების სიცოცხლე არ გადავარჩინეთ და თუ ჩვენ კომპლექსური ნაბიჯები არ გადავდგით ამ პირობებში, ვერანაირად წინ ვერ წავალთ. გავიხსენოთ გასული წელი. რა თქმა უნდა, სამწუხაროდ გასულ წელსაც არჩევნებმა შემდგომ ნოემბერში და დეკემბერში გაზარდა ინფიცირებულთა რაოდენობა. მაგრამ ამ ვითარებაში, როცა სამედიცინო სისტემა ფაქტობრივად კოლაფსშია, ექიმები ვეღარ აუდიან პაციენტებს. როცა ყოველდღურად იზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა და იზრდება გარდაცვლილთა რაოდენობა. მეგობრებო, 7000 ადამიანი უკვე ემსხვერპლა COVID ვირუსს. რა თქმა უნდა, ჩვენ სტრატეგია აღმოჩენებელი მზად ვართ, ავიღოთ ასევე პასუხისმგებლობა და საერთო გადაწყვეტილებაში, საერთო დისკუსიაში მივიღოთ მონაწილეობა არჩევნების ჩატარებასთან ან ცირედით გადავადებასთან დაკავშირებით. 2-3 კვირით არჩევნების გადავადება ნამდვილად არ შეცვლის კარდინალურად ვითარებას და გაცილებით უფრო დიდი ამოცანა გვაქვს დღეს ჩვენ გადასაწყვეტი. ამიტომ პირველ რიგში მიმართავ ქართულ ცნებას, კარგად დაფიქრდით. დღეს პასუხისმგებლობა თქვენზეა. იმიტომ რომ ჯერჯერობი თქვენ ხართ ხელისუფლებაში. ნამდვილად არ ვაპირებ ხელის გამოშვერას და ასე შემდეგ, მაგრამ ვთხოვთ ამ ერთხელ მაინც დაფიქრდით კარგად და დავსხდეთ, მიმჟელოთ, ასევე მიმართავ ოპოზიციურ პარტიებს და ყველა მეთად საერთო პასუხისმგებლობა ვიპირთოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. ნუ შეგვეშინება იმ ინიციატივების გამოსვლა, რომელიც ჭირდება ხალხს. კიდე ერთხელ ხაზს ვსვამ, ჩვენი საერთო ამოცანა დღეს არის დავამარცხოთ პანდემია და გადავარჩინოთ ადამიანის სიცოცხლეს. ასე რომ ჩვენ მზად ვართ მივიღოთ არჩევნების თარიღის გადადებასთან დაკავშირებით მსჯელობაში მონაწილეობა. ოპოზიციის პარტიებთან ერთად 2-3 კვირით არჩევნების გადადება. იცით რა არის? მე გეტყვით, რომ ეხლა მილიონამდე ადამიანი არის ერთჯერადად დაცრილი. სწორედ ეს პერიოდია დაახლოებით, როცა უწევს ორჯერადი აცრა. ანუ სექტემბერში თუ ორჯერადად დაცრილი იქნება მოსახლეობის დასული მოსახლეობის 60%, შესაბამისად ვირუსის გავრცელება იქნება ნაკლები. ორჯერ 2-3-ია, ხო? აქედან გამომდინარეობს, რომ სამწუხაროდ ხო უკან თუ წავალთ, ვაქცინა ვიან ჩამოვიდა, ტესტირება დღესაც არ არის, ვაქცინაციას ნორმალურად ორგანიზებული, საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არის, ელემენტარულად რომ ხალხი მივიდეს და ვაქცინა გაიკეთოს, ხო? 30-40 წლის ადამიანი ვერ გადაიხდის ხო ვაქცინაზე მისვლაში და უკან წამოსვლაში. ეს ყველაფერი არის წინაღობა ვაქცინაციის კუთხით, მაგრამ თავარი ის არის, რომ თუ არ დასტაბილურდა ვითარება, ხო? აი, გულწრფელად გეუბნებით, ძამძიმე, აი, უმძიმესი ვითარება, ადამიანები იღუპებიან, ხო? და ამასობაში ხა ილაპარაკო შენ ბორდიუმს როგორ გამოასწორებ და გადასასწორს როგორ გააკეთებ, ხო? და თვითმართველობის არჩევნები, ეს არის საოცრება. აი, რაზე უნდა ვილაპარაკოთ? ხა ხალხთან მივიდეთ და უთხრათ, რომ აქ იქნება კარგი გადასასწორი და იქ იქნება ბორდიუმი, როცა იმ კორპუსში შეიძლება ადამიანია გარდაცვლილი კორონავირუსისგან. წარმოუდგენელი ვითარებაა და ამიტომ ვამბობთ, რომ აქ ყველა უნდა გავერთიანდეთ და საერთო ამოცანა ომში ვართ. რეალურად ომში ვართ, ხო? და მეორე მხარეს არის კოვიდი, რომელიც ავტომატით დგას და გვესვლის აბსოლუტურად სულ ყველას და რავიცი ხა, მაშინ ჩავატარო, წარმოგიდგენია თქვენ რომ 1.7 მილიონი ადამიანი ამ ვითარებაში 3600 პუნქტში მიდის არჩევნების დღეს და ხო ხდებით რა მოხდება რა? 3600 წერტილზე იყრებს თავს მთელი მოსახლეობა, ხო? რაც არის საარჩევნო უბნები. ამიტომ ჩვენ მზად ვართ რომ ამ დისკუსიაში ხა ჩვენ ხელში ხო არ არის ცალკე აღებული არჩევნების გადადება. აქვე ვიტყვი რომ 30 აგვისტოს დაგეგმილი გვაქვს კამპანიის სტარტი და თუ ეს არ მოხდა, რა თქმა უნდა, კამპანიის სტარტს მივცემთ და მივიღებთ მონაწილეობას ამ არჩევნებში მაქსიმალურად წესების დაცვით და დისტანციების დაცვით, მაგრამ რაციონალურმა გონმა უნდა გაიმოძოს აუცილებლად. იქნებ რომ ქართული ცნება დაინსტალირდეს, რომ ოპოზიციას იმიტომ უნდა არჩევნების გადადება, რომ ეს არის მათთვის მარშველი ხოლმე და არ აღიმეთ იმის, რომ ისინი გაიმარჯვებენ. იცით რა არის, აი, ყველაზე დიდი სიბინძური არის, რომ ამდენი ადამიანი იხოცება, მათ შორის მათი უპასუხისმგებლობიდან გამომდინარე. და საუბარი არის ახლა იმაზე, რომ ოპოზიციას რაღაცა უნდა, რაღაცა არ უნდა. ხალხს რა უნდა? ხო შეიძლება ერთხელ მაინც გასვამ კითხვა, რა უნდა საქართველოს მოქალაქეს? საჭიროა თუ არა უშუალოდ ჩვენს მოქალაქეებს ფეს? საჭიროა თუ არა დამატებითი რეგულაცია? მე მგონი ყოველთვის ხვდებით ამას.
დაკეტილი ქონდა ქვეყანა, როცა ერთეული შემთხვევები იყო, ხო? და დღეს ამ უმძიმეს ვითარებაში რანაირად შეიძლება, რომ არ იყოს რეგულაციები, რეგულაციების აღსრულებასაც ეთანხმებოდა, თავარია დაშიერება ადამიანებს საქართველოს მოქალაქეებს და თითოეული სიცოცხლე, რომელიც ჩვენ უნდა გადავარჩინოთ, ეს არის ჩვენი პოლიტიკა, რა გვინდა. აი რა გვინდა პოლიტიკა, ხო? რა პოლიტიკა თვითვიზარი ხო არ არის, რომ დავგვდით და უბრალოდ ბრიფინგები ვაკეთოთ და ერთმანეთთან ნიშნის მოგებით ვილაპარაკოთ. მიზანი უნდა იყოს ხალხისთვის რაღაცის გაკეთება და სოფლიოში ყველაზე მძიმე ვითარება. აი, რასაც ინდოეთში უყურებთ ჩვენ რაღაც კადრებს და შოქში რომ ვიყავით, ის ხდება დღეს საქართველოში. იმაზე უფრო მძიმე ვითარება მოგვ ჩვენ და რანაირად შეიძლება ახლა აქ კიდე ნიშნით მოგებით საუბარი გაგწეს. სამისთან დაკავშირებით კი, ისე ტვიტერიდან პოსტი იქნება, რომ ის შეხვდა ღარიბაშვილს და მან კიდევ ერთხელ მოუწოდა, რომ შეხვდე დაუბრუნდეს შეთანხმება, წინამორბედ შეხვდეს შეხება გადაიხადოს ელექტრონული დახმარების გამოყოფის საკითხი. ჩვენ დასავლეთ პარტნიორებს ბატონო. ქართული ოცნება ამბობს, რომ არის ცოტა საფარ დაუბრუნდება ამ შეთანხმებას. ჩვენი დასავლეთ პარტნიორების გზავნილი და პოზიცია არის ცალსახა. არსად შეთანხმება არ წასულა, მათთვის ეს შეთანხმება არის ძალაში, ისევე როგორც ჩვენთვის ხელმომწერი მხარეებისთვის. ქართული ოცნება ამარჩევლებისთვის იყენებს რაღაცა გასვლა უნდა, შემოსვლა უნდა, მაგრამ მას მოუწევს ყველა ვალდებულების საბოლოო ჯამში შესრულება, იმიტომ რომ სანქციებიც იქნება და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, იძულების მექანიზმი იქნება ჩართული ჩვენი დასავლური პარტნიორების მხრიდან ქართულ ოცნებასთან მიმართებაში.